დღევანდელ ვიდეოში ჩემ სერვერზე გადავიღებ არალეგალურ ბოლებს, რომელშიც ჩემი უმშვენიერესი 1000 ცხენისძალიანი Grand Cherokee S1-ით მივიღებ მონაწილეობას. პროსტა ბიჭებს უნდა დავურეკო ეხლა რა შვებიან ერთი, აბა, სად შევიკრიბოთ. ო, გესმით? ჩატ? კი, კი. აა, რავი, რა შვები, Telegram-ზე ვრეკა რო რამე აქ ვილაპარაკოთ რა, რას ჯალიჭობთ? რავი, არაფერს, აბა ბენზინს ვასხამთ. სად, რომელ კალონკაზე? აქ ვართ რა, იქ გეტოზე ვარ კალონკაზე. აა, მეც აქვე ვარ. იქ ის როა რაღაცა მერი ბელიო თუ რაღაც. მოვალ, კაროჩე, მანდ იყავით რა. მოკლედ, რა თქმა უნდა, დღევანდელი ვიდეოც უნდა ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე, იმიტომ რომ დღეს საკმაოდ მაგარი რბოლები გელოდებათ და ო, ხო არ ღადაობ. ძალიან ძირს კია ძმაო, ეს ჩეროკი ვიღაცა შეიძლება უბრალო მანქანა ეგონოს, მაგრამ შემოვედით ესე. ვახ, ჩემი. ვა. ბიჭობა ნახე აქ თურმე რა მანქანებით არის. გაიგე რომელი რომლით არის, ორივეს გადაბურული აქვს. არ ჩანხარ ძმა არც ერთი, არა? ჩემი კაი. რომელი ხართ ბიჭო, გამაგებინით. ვახ, ქარქაშა ლუკა, რას ჩალიჩობს? რა ვიცი, რა რავი რა, რა კაი BMW დაგითრევია, სად იყიდე? ბიჭო, ხო, ახლობლისგან დავითრიე რა. ახურებ ეხა, იყიდე, არა ის კიდე. 25-ად ყიდი. ახ, ეს ერთი ნახე რა. კაროჩე, დღეს ჩვენ სამივე გვანკავთ მანქანის დატოვებაზე რა. მე ესე ვფიქრობ. ჩემსა სხვათა შორის 20,000 აქვს გარბენი, ძმა. მაგიტო არის ეს სვეჟი. 20,000 კილომეტრი აქვს გარბენი. ვა. საერთოდ ახალი ემია. აი ეს ნახე, ეს ჩარჩენილია, ნახე, ბელაია ჭირს ამას. ვის ეჩხუბები შენ? კატისილეთები გამომღავე რა. განე ბიჭო, არ გამარტყა დანა, გამანებით თავი. წამო ბანზე წავიდეთ რა. წამო, დაჯექით გავახუროთ პაკრიშკები. აბა დაალაიქეთ ვიდეო, დაალაიქეთ. გამოიწერეთ ქარქაშას და ლუკას არხები. რა შვება? მიდი აბა ერთი, მიდი. აბა ერთი, ამა დრიფტი თუ იცი. შემო აბა კალონკაზე აქ. მიდი აი იქიდან დაარტყი, კაი ზანოსი მიდი. ეხა ბიჭო, დონატებს ისიც აკეთებს დანი. ესე უნდა ძმაო. მიდი აბა მიდი. არა. არის ის ჯერ. აქეთ ეს BMW რა შვება? დალეწით, ოპა. წავედით ბანზე, წამო. ოპა, წამოვიდ. ვახ. ჩიკაგოში რა ხდება, იყავით რომელიმე დღეს? ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე რა თქმა უნდა გევლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. ბიჭო, რავი. წამო ესე ჯერ ნელა გამომყევით, სიმონ, აქ რაღაცა კაი ვიდეო გადავიღოთ. ვახ, ჩემი, ნახე დამილაწა ბამპერი. იზვინი. დღილად. გეტოზე რა ხდება ისე ბანდები ხო არა გვაწუხებენ, რამე სხვა არ ჩალიჩობენ შემთხვევით? ეს ახალი SRT ჩამოუვიდა მწვანე ბანდას და. მწვანე ბანდას ახალი SRT ჩამოუვიდა? ხო და გადაიღე. აუ ბიჭო, ნახე ამის კომპრესორის ხმამის გესმის? მიდი. აუ, ღადაო მიმენა რა, კაი კომპრესორია დგას თო. აი აქედან ავდივართ პირდაპირ ბანზე რა, ჩიკაგოც აქვე არის, ჩვენი ძმები რა შვებიან. გადმოვიდე ნახე ვიღაცები საცხოვრებლად. და ასევე დაწერეთ კომენტარებში რა დავარქვათ ჩვენ ბანდას რა, წესით სერვერზე სხვადასხვა ბანდა იქნება, ჩემი, ქარქაშასი, ლუკასი და ჩანქსილას ბანდა იქნება სავარაუდოდ. და გაწევრიანდებით მერე და იქნება რა ალბათ ომები ერთმანეთში. ჯერ კი გვაქვს მშვიდობა არა? კი, ომის გეშინოდეთ, ძმა. დავაი, წამოვედით. აუ ბიჭო, ამ მანქანას მანევრი არ უვარგა ჩემსას GP8 მაგ პუნქტში თო. ვახ, ფრთხილად აქ. ოპა, ავტობანი რაღაც ძალიან დატვირთულია რა დღეს ბიჭებო. აუ ნახე რა ლამაზი კადრია თო, რა იმენა დასაკლიპი კადრი არის წინიდან რო შეხედავ სასწაულია. დავაი, წამო აბა ჩავეჭრო და ბოლომდე რა. წავიდა, წავიდა. მიდი თქვენ გამისწარით. სად ხართ? მიდი, წინ გაჭერი მოვდივარ. კაია, ოპა. ვახ, ვახ. ამის დავეტაკე. ვახ. ეხა მე გაგედე? აა კიდე გაასწორა, კაია, წამო. აუ ბიჭო, ჩემი მანქანა ფუჭდება, რო არ უბერო. აა, კაი იყო გუშინ რო ჩემი გაფუჭდა და იტყუები რაღაცას რომ მითხარი? არა ბიჭო, ორ კაცში კიდე მოსვლა, სამ კაცში ცოტა ძნელია, თო ყველა თავისებურად რო დადის. ოპა, აი BMW-ა დაიმორჩილა. აი ესე წყალმა ამიდულა. შევიდა. ვახ. მე ღადავები ბიჭო, ძალიან ცუდად დადის ჩემი ეს ერთი თო. აი, სად იყავ ბიჭო, 360 ვაკეთე თო. მე ვერ დაგინახე, უკან ვიყი. რაო, ამას წყალმა უდულა? მოიცა, მოვალ მეც. გაჩერით რა ორი წამი რა. რა ჭირს? აუ არ ვიცი. კაპოტი როგორ ავხატო? არის, მანქანა იყია კაპოტის ახლა არის, ისი? არა, არა, ეგრე არ უნდა ახატონ. რაღაცა იქნება შიგნით. აუ რა სალონი აქვს, კარი გააღერთ წამს. აუ ვერ წამს. აუ სალონს ჩახედი ძმა, ამას შეხედე რა აქ. აუ ღადაობ ტიპ. ბაჭეს და რატო დავჯექი? ე, თან ანათებს თო. რა მაგარია? მეუბნები რაღაცეები რა ესე იგი რომ მივიყვანე ხელოსანს. არა, ძალიან ძვირს კი მანქანა, აი ძალიან. მე დამევასა რა. იასამნისფერი სალონი. პროსტა ერთი ის არის რომ წყალს ადუღებს რა. ეგა რა, წყალს გასწორდა? ადუღებდა. რუჩნოიში ჩამიგდია შემთხვევაში. აა გზაზე, შუა გზაზე რუჩნოიში ჩააგდი, ხო? ხო, მეთქი რატო ვაჩერებ? დავაი, მოდი დავდგეთ. აუ, ვაფშე ბიჭო, აქვე დრაგის ტრასა არის და დრაგზე ხო არ შევიდეთ? წამო, წამო. წამო, აქ მარცხნივ მაშინ გადმოვყევით. ბიჭო, რა მაგრად მოუხოდავთ აქ ნახეთო? პირველად ვარ აქ ძმა, რა მაგარია? მე წინაზე ვიყავი ჩამოსული, მაგრამ ესეთი კაი გაკეთებული არ იყო. ყოჩა მშენებლებს. კაი, მოკლედ, მაშინ პირველი თქვენ დადექით რა. აუ ბიჭო, რა კომპრესორის ხმა აქვს? მე რა უნდა ვუქნა მაგას რა? არ ვიცი, იმენა ძალიან ჯანზეა ამის მანქანა. მე რო გეტყვით, დაიძარით. აი ისადე? აი ერთ წუთი აგერ აი ამ ხაზს გადმოცდით, ამ ხაზს გადმოცდით და ტრაკით დაუდექით ამ ხაზს. გადმოდი, აი ეგრე და ეგრე. უკანა ბრუნვები მიადეთ, კაია. მზად ხარ დოჯი? მზად ხარ? ბიჭო, იმხელა ხმა აქვს ამის კომპრესორს, თავისი ხმას არ ესმის. კი. BMW შენ? მზად ვარ, მზად. კაი. 3 2 1, go! აუ, ჩემი ძალიან ცურავს. ახ, ბიჭო, რა დაიძრა ის? მაღლებში ეწევა? ვერა, ვერ დავეწიე მაგ. ახ, იმენა რა. აა, უკანაც მოდიან? ერთ წამი, მე არ გამიტანონ, ძმა. რა ხდება ძმა, მანქანა დამილეწეს. მიღადავე, ბიჭ, ჩემი იქიდან უნდა დაეტყა. რა ქენით, რომელმა გაასწრო? ვახ, ბიჭო, ეს რა იყო ტო? თავიდან ვერ წავიდა ვაფშე ჩემი. იბუქსავა? ლუკამ. მაგრად იბუქსავა. ბიჭო, ჩაწი ეგდან არ გამარტყა, რო იქნებ ხელი. რომელმა გაასწარეს? ბიჭო, რავი, ეხა ეხა შენით გამოიცადე კაი. კაი, წამო, ბიჭო, მოიცა ეხა ერთი შურს ვიძიე. რა. აა, კაი, აბაროტი? ერთი ცდას გავახურო. სო, გასაგებია, ორ-ორჯერ. ორ-ორჯერ, კი ბატონო. რა პრობლემაა ეხლა? დავაი. აქ ეხლა წარმოიდგინეთ სერვერზე ერთი 20 კაცი რო შემოხვალ და აი ორ-ორებად რო დავდგებით და რიგ-რიგობით ბოლა მაგარი იქნება. კაი, მზად ხარ დოჯი? კი, გამოვუშვი. ბევე. მიდი მზად ვარ. კი ბატონო. 1 2 3. არა ბიჭო, არა, მაგარი სტარტი აქვს იმას თო. თითქოს BMW ეწევა მაღლებში? აი ვეწევი, მაგრამ არა ბიჭო, ვერ ვხვდებით რა, ცოტა პატარა ადგილია. ოკეი. ნუ 402 მეტრი დრაგია რა. ეგ არის, ანუ მეორე ჯერაც დოჯი, მაშინ ეხლა ამას მე დაუდგები და მანამდე შენ შეგიძლია ჩარევები გააკეთო რა კომპიუტერში. ბიჭო, ეგ უნდა მეთქვა ეხა რა, ცოტა რაღაცას ვიზომ თორე. გაქვს ობიდი წამოღებული გაქვს? თუ გათხოვ ჩემ. ბიჭო, პაკრიშკებიც მაქვს წამოღებული და ვაფშე შევცვლი რა. დრაგის დავაყენე. კაი, წამო მაშინ ის პროსტა ის იმას ქენი რა. მიგვითითე. წავიდა ფსონები დაწერეთ კომენტარებში. ოპა, დავიჯექი აქ. ამერიკული კუნთები, ამერიკული კუნთების წინააღმდეგ. მზად ხართ? ამიკო, მზად ხარ? მზად ვარ, მზად. ლუკა, შენ? მზად ვარ, მზად, გამოვუშვით. დავაი, 1 2 3, წავიდა. ვის ჩაგრავდი ბიჭო? არა, იმენა ეტყობა ამ ჩეროქს, რომ 1000 ხენზეა რა. ვახ! დამარტყა მის, მაგრამ კიდე კაი გააჩერა, იქ კაია ეს გამოჩერებული რო არის. მოდი აქიდანაც აბა ერთი. მოდი, ხო იცი რომ აზრი არა აქვს, მაგრამ კაი, წამო. დაწყება გაქვს რაღაც ბიჭო სწრაფი შენ, იმიტომ რომ მე მძიმე 4-4-ზე ვარ მე და მაგიტო. აუ ხო, აი შენ მძიმე ხარ და ეხა ეს არ არის მძიმე. კაი, მოდი ცოტა წავიდეთ მაშინ. მძიმე. კაი, აი გაგორებულზე დაითვალე? 1 2 3. არა, უსწრებს. ეგ არის. ბუხ შენი. მოდი ვაფშე სამივე დავდგეთ აქ. აი აგერ, აი მე აქ შუაში ჩავდგები. ესე. და გვერდიდან მომიყენეთ. იმან ჩაწერა ეხა იქ ნასტროიკა. ბიჭო, არა, არაფერი არ შველის მე მგონი ამას. დავაი. წამი ძმებო. ორი წამი, ორი წამი. აი ეხა ის წერს უეჭველი რაღაცა შეაერთა იქ რაღაცა ეგრევე start stage 4 플უს და რაღაცებს დააწერს ეხა ხო იცი არა? ეხა ჩავთე სპორტ პლუსი წეღან გათიშული მქონდა. აა, წეღან სპორტ პლუსი გათიშული იყო. დავაი, მოდი. 1 2 3. არაფერი არ გიშველის. არც სპორტ პლუსზე და არც სპორტ მინუსზე და არც ეკონომი ჩემი. კავკასიური. არა, ძალიან ზერსკია ჯერ კი იმენა, ვინც შემოხვალთ სერვერზე, ნახეთ, პროსტო ანუ მაგიტო ვერ მოძრაობ რა ქალაქში, აი გუშინდელი M3 რო გამოვიყვანო, იმით მაგრად დავდიოდით ქარქაშ, არა გუშინ. იმით ძალიან მაგრად დავდიოდით. ხო არ გინდა ჩამოვიყვანოთ ვაფშე ქალაქიდან ის M3, M5 და ეგენე. ბიჭო, ეგ უნდა მეთქვა რა, რამე ეგეთი მანქანები წამოვიყვანოთ, ეგ ცოტა. კაი, მოკლედ ჩავიდეთ ეხლა ქალაქში. მაგ მანქანებს წამოვიყვან, ლუკა შენ რას იზავ, მაგით იქნები თუ რამე ახალს ჩამოიყვან? არის რამე ვარიანტები რო ავარჩიო? რავი, ხა გარაჟში ეგრე მე არ მიყრია, მაგრამ ვინმეს თუ მოპარავ თორე, რა ვიცი რა. კაი, მაშინ გავივლი ერთი აბა უბანები. კაი, წავედი. ესეც, ჩემი უმშვენიერესი M3 ჩამოვიყვანე მოკლედ, ნუ გარაჟში მიყენია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მევასება ესა სერვერზე რა, ვინც შემოხვალთ ამ მანქანით ხშირად დამინახავთ, სამწუხაროდ ჯერჯერობით Discord-ი კიდე ვერ გავაკეთეთ და რა ვიცი, ვჩალიჩობთ მაგის გაკეთებას და დაველოდოთ ბიჭებს ეხლა ამით მე ნაღდად არ ვიცი რას ვიზავ მაგათთან, იმიტომ რომ იმის M5 მასწრებდა თუ მე ვასწრებდი გუშინ მაღლებში არ მახსოვს. და ლუკა რას იზავს ნაღდად არ ვიცი. პროსტო აი ამ მანქანებით გუშინ ტრაფიკში მაგრად ვისიამოვნეთ რა. ფეხზე აქ ჯორდანები დავითრიე დღეს თან, შავი მაიკა. პროსტო ეს ვერ მოვიხსენი რა, ეს დაიცადე ერთ წამს. ჩანთა მოიხსენი ძმა. არა, პროსტო იკრავს. აი რა. აი ვიღაც მოვიდა ეგრე, ვინ არის ნეტა ეს? ჩემი ძმა. ჩემი ძმა. აქ ხარ უკვე? აქ ვარ, აქ, აი მოდი, აგერა ვარ წინ. აუ, ეხა უნდა დამერეკა. ოპა, M5. კაი არა იმის მერე ეგა. თან ეს ძველია გინდა არ გინდა ეს ახალი იმენა კომფორტულია რა. ეს იმენა ნავივით არის რა, თუ გემივით. დამსვი აბა ერთი მანქანას. ოპა, ო, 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 რა ხდება დღეს? ბავარიელების შეკრებაა დედას პიცა ვარ. ე, ბიჭო ეს ცენტრიდან ხო არ მოიპარე ეს შემთხვევით იქ რო ცენტრი არის პლაჟზე. როგორ არა, კი, ქარქაშ ეს არის ყუყუშთან ევროპულ ნომრებზე იქ. ბიჭო, მაგას უყურებ ეხა ნომრებსაც, ხო? იმენა ეგ მანქანა ყავს მოპარული. ო ბიჭო, ეს მანქანა დღეს ჩამომიყვანეს მე ეგ. ვინ ჩამოგიყვანა ბიჭო, ვინ იმენა ამ ნომრებზე იყო? ჩვენ ვნახეთ ეს გუშინ. ბიჭო, ფოტოშოპია ეგ ნომრები თუ გემოვნები. კაი, წამო აბა ერთი დავდგეთ. სამივე მოდი გვერდი გვერდ რა, რო არ ველოდოთ ერთმანეთს. პროსტა ბიჭო, ეს M4 კვადროა და მე შანსი არ მაქვს ამასთან. ჩამოწი აბა ფანჯრები. იყოს არ მინდა დაბრული მირჩევნია ყოფნა, შენ რაციაში ილაპარაკე. და ესა გავახურო ერთ წამს. კონდიციონერის ფეჩი გამიფურსა და მაგიტომ. გავახურო. ესე. ეგ არის. აა, ფრთხილად, ძმა, რას აკეთებ? გუშინ ვიყიდე მანქანა, არ დამილეწო. დავაი. ეს გადავალთ არის? მე აქ ტრაგედიას ვხვევდი. ერთი, ეს არ არის ძმა ხაზი აგერ გვერდით M5. დავაი. 1 2 3. აუ ის რა აქვს რა იმას ჩას? რა დაიწრია ძმა ამან იმენა მანქანა რა ჩართი ამისთან? მანქანა კი არა მგონი ნახე ტელეპორტმაც ვერ გააჩერა. აზრი არა აქვს, წავედით მაშინ სახლში ქარქაში. წავედ მე აღარ მინდა ძმა ისე მე მგონი ავტობანზე გავიდეთ და იქ ვანახოთ. წამო ავტობანზე, წამო მაშინ. აქ დრაგ აზრი აღარა აქვს ძმაო.